მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია 4 საათი, რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს დროა. მე მისი წამყვანი თამარ ბარბაკაძე ვარ. მოგვიანებით თქვენ შეძლებთ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვას მისამართზე SK News G. მოგვიახლოვდა სადღესასწაულო პერიოდი და დრო, როცა უნდა მივასრულოთ სილამაზის სალონებს და გავლამაზეთ, თუმცა რა რისკებს შეიძლება შეიცავდეს არასტერილური ინსტრუმენტები, ამაზე სასაუბროთ. დღეს ჩვენ დავპატიჟეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე, ექიმი პროფილაქტიკოსი სანიტარიის ღონისძიებების განხორციელებაზე, ბატონი თემურ ზაქროშვილი. ბატონო თემურ, უღრმესი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. გთხოვთ მიესალმეთ ჩვენს მსმენელს. მოგესალმებით, პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ყველას ამ დგომი შობა ახალი წელი. მადლობა. ბატონო თემურ, მოდი გადავიდეთ თემაზე. გთხოვთ გითხარით, რომელი სისხლით გადამდები დაავადებები არსებობს, რომლებიც შეიძლება სილამაზის სალონებში დაემუქროს მომხმარებელს? სილამაზის სალონში მოხვედრილ ადამიანს და არა მარტო სილამაზის სალონში მოხვედრილ ადამიანს, რომელსაც უტარდება პროცედურები კანის მთლიანობის დაურღვევის დროს, შეიძლება გადაედოს როგორც ჰეპატიტი, ასევე შიც. ძალიან გთხოვთ, აი რომ ვისაუბროთ ამ დაავადებებზე, რა დაავადებები არის და კონკრეტულად ეს კანის მთლიანობის დარღვევა რას გულისხმობს? კი ბატონო, დაიწყოთ ესე ჰეპატიტი. ესე ჰეპატიტი ეს გვაქვს ღვიძლის ვირუსული დაავადება, რომელიც ვითარდება ორგანიზმში შესაბამისი RNA ვირუსის მოხვედრის შემთხვევაში. ეს ვირუსი შეიძლება მოხვდეს მხოლოდ და მხოლოდ სისხლის მეშვეობით. ეს არ შეიძლება მოხვდეს ჩვენს ორგანიზმში ხელის ჩამორთმევით, საყოფაცხოვრებო პირობებში. ეს მხოლოდ და მხოლოდ ოპერაციების ან კიდევ ტკანის მთლიანობის დარღვევის შემთხვევაში შეიძლება მოხდეს. აი შეიძლება მოხდეს სისხლის გადასმის დროს, შეიძლება ოპერაციების დროს, შეიძლება სტომატოლოგთან სტუმრობის დროს, ასევე სილამაზის სალონებში მოხვედრის დროს. ანალოგიურად აი ინფექცია, ანუ შიცი გამოწვეული დაავადებას ანალოგიურად ხდება სისხლით გადადება. აი ინფექციის დროს კიდევ ემატება სქესობრივი კავშირი. და რაც შეეხება სილამაზის სალონებში მოხვედრილ ადამიანს, როგორ შეიძლება დაავადდეს ეს ადამიანი? თუ ვიტარებ ჩვენ ისეთ მანიპულაციებს, როგორიც არის მამაკაცებში პირის პარსვა, ქალებში არის ასეთი მანიკურები და ფრჩხილების მოვლა, ამ შემთხვევაში თუ მოხდა კანის დაზიანება, ესე იგი კანის მთლიანობის დაავადება და ჰქონდა არასტერილური იარაღი, ამ შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ამ ადამიანის დაავადება. ამიტომ საჭირო არის, როდესაც მივიდა სილამაზის სალონებში, აი მამაკაცებს ვურჩევ ყოველთვის მოიხმარონ ერთჯერადი გამოყენების სამართლებლები, შევამოწმოთ ეს, მივაქციოთ ყურადღება, თუ ხდება თუ არა ყოველი მომხმარებლის შემდეგ ამ სამართლებლის პირების გამოცვლა. ქალებში კიდევ ეს, როდესაც გვაქვს ჩვენ ეს ინსტრუმენტები, რომელთაც ვიკეთებ მანიკურს, იგივე როდესაც ვიკეთებ მრჩხილებზე პროცედურებს, უნდა ვიყოთ დარწმუნებული იმაში, რომ აღნიშნულ სალონში გამოიყენება სტერილური იარაღი. კონკრეტულად რომელი იარაღებია საუბარი, თუ შეიძლება რომ გითხრათ, აი თმის შეღება, შეჭრაც თუ არის რისკი, თუ მხოლოდ და მხოლოდ ფრჩხილების მოწესრიგების პროცესი? მოგახსენებ და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს დაავადებები გადაეცემა იმ პერიოდში, როდესაც ხდება კანის მთლიანობის დარღვევა. აი თმის შეჭრის დროს თუ არ მოხდა უხეში დარღვევა და შემთხვევით სილამაზის სალონის მომსახურე პერსონალმა არ დაგირღვია შემთხვევით ძალიან უხეშად კანის მთლიანობა, არ არის ასე ამ პერიოდში, მაგრამ როდესაც წარდება იგივე ტატუირება ხდება როგორც ისეთ კანზე ნევსის მეშვეობით, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად ერთჯერადი, ეს ტრაფარეტები გამოყენებული უნდა იყოს აუცილებლად ერთჯერადი და ყველა ხმარების შემდეგ უნდა იყოს განადგურებული. აი ფრჩხილების მოვლის დროს, როდესაც ხდება ნანოების ფრჩხილების დამუშავება, ამ დროს ხდება ზუსტად კანის მთლიანობის დარღვევა და აი ის ინსტრუმენტები, რომელთაც ვიტარებთ პროცედურებს, იგივე მაგრატელი, იგივე ნეტარა და ასე შემდეგ, ისინი უნდა იყოს სტერილური.
ის დაავადებები, რომლებიც ჩამოთვალეთ, მოდით მსმენელს აუხსნათ, რამდენად სერიოზულ დაავადებებზეა საუბარი, ანუ მათი განკურნება თუ არის შესაძლებელი, ან მკურნალობა. დიახ, C-ჰეპატიტზე დავიწყოთ. C-ჰეპატიტი შედარებით შიცთან შედარებით განკურნებადია. შიცის განკურნება ჯერჯერობით ვერ მოხერხდა, არ არის ესეთი შედეგი მიღწეული, ხოლო C-ჰეპატიტთან მიმართებაში დღესდღეობით მიღწეულია ძალიან დიდ პროგრესთან. პირველ რიგში თუ ადამიანი დაეჭვდა იმის შესახებ, არა მარტო სილამაზის, არამედ საერთოდ თუ გააჩნია თუ არა მას C-ჰეპატიტი, ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ თუ გინდა ხალხის რაიონში დაავადებათა ცენტრის ლაბორატორიას, რომელიც მდებარეობს ახალგალაქის გზატკეცილზე, და ჩავიტაროთ შესაბამისი ტესტგამოკვლევა. თუ შემთხვევით აღმოაჩნდა ადამიანს C-ჰეპატიტი, არსებობს ელიმინაციის პროგრამა, რომელიც მოქმედებს 2015 წლის აპრილიდან საქართველოს მთლიან მასშტაბით. ჩვენ შეგვიძლია ასეთი ავადმყოფს პირდაპირ უნიშნავთ მკურნალობას, უნიშნავთ შესაბამისი კლინიკები, უნიშნავთ მკურნალობას და გადაეცემათ საკმაოდ მძვირადღირებული პრეპარატები უფასოდ, სრულ განკურნებამდე. ანუ უფასო არის ეს პროგრამა. დიახ. შიცთან დაკავშირებითაც რო გითხრათ კიდევ ერთხელ, ანუ რამდენად რთული დაავადება არის და მისი განკურნება ფაქტიურად შეუძლებელია. დიახ, გაუწევი არის აი ვირუსი, თუ აი ვირუსი აღმოჩნდა ადამიანს, ესე იგი მას შემოგებულოთ, რომ ის არის შიცი დაავადებული. ხლა აი ვირუსი შეიძლება დაავადდეს ადამიანი და გარკვეული პერიოდის ფასად საკმაოდ ხანგრძლივი რემისი პერიოდი ვერ ხსნობს ადამიანი ამ ავადმყოფობას გამოვლენამდე, სიმპტომების გამოვლენამდე. ეს შეიძლება გაგრძელდეს 10 წელიწად ადამიანს კი. ну гадаცემი ძირითადი გზები არის არასწორი სექსუალური ცხოვრება, ახსენე სისხლის ჩვეულებრივად გადასხმა. შეიძლება ეს ერთ-ერთი დაავადება, რომელიც ძალიან ხშირად გადაეცემათ ნარკომანებს, ერთ და იგივე შპრიცის ხმარების დროს, დაბინძრებული შპრიცით. ну ეს შემთხვევა, როდესაც ერთი არის დაავადებული და იმ შპრიცით ეკეთებს დანარჩენი და ხდება მათი დაავადება. დღესდღეობით მისი მკურნალობა სრულფასოვანი მკურნალობა არ არსებობს. რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, რომ დაიცვას თავი, თუნდაც როდესაც ის შედის სილამაზის სალონში, უბრალოდ სიტყვაზე ენდოს იქ მომუშავე პერსონალს, ასტერილებს თუ არა ინსტრუმენტებს, ანუ რა ბერკეტი უნდა ქონდეს, რომ თავიდან აირიდოს მაქსიმალურად სისხლის დაავადებები? დღესდღეობით მაგახსენებთ, ჩვენი სამსახური, ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი ახორციელებს მონიტორინგს და შემოწმებებს სილამაზის სალონებს, სალონებში მისი წარმოადგენელი ვარ ერთ-ერთი მე, ახორციელებს მათ შემოწმებას წლის განმავლობაში მინიმუმ ერთხელ. მოწმდება იქ თუ როგორ ხდება დენსინფექცია, სტერილიზაცია, არსებობს შესაბამისი პირობები, თუ რომელიმე სალონში ხდება აღმოჩენა დარღვევების, ხდება გონივრული ვადის მიცემა აღნიშნული დარღვევების გამოსასწორებლად და თუ შემდეგში კიდევ არ იქნება გამოსწორებული, ხდება მათი ადმინისტრაციული დაჯარიმება. და ეხლა როგორც რაც შეეხება შესული კლიენტი, თუ როგორ უნდა მიხვდეს, ხო აქ ასეთი ბერკეტი არ არსებობს, დავუშვათ რომ მოითხო გაქვს თუ არა, შეიძლება სიტყვაზე ნუ ან კიდევ შეხედო აკეთებს თუ არა, აქვს თუ არა სტერილიზატორი, ახორციელებს თუ არა, ან გადმოცემი თუ არა დანარჩენი როგორც მომხმარებელს. რჩევის სახით თუ შეგიძლიათ რამე უთხრათ მომხმარებელს, რომ ან საკუთარი ინსტრუმენტები ხომ არ გამოიყენონ, ან რა გააკეთონ იმისთვის, რომ მაქსიმალურად თავიდან აირიდონ და დაიცვან თავი სისხლის გადამდები გადაავადებებისაგან? ну შესაძლებელია თავიანთი ინსტრუმენტების გამოყენებაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ახალციხე როგორც მოგახსენებათ ძალიან პატარა ქალაქია და ყველამ კარგად ის სადრაკედება და როგორ კეთდება, ვინ აკეთებს სტერილიზაციას, ვინ არ აკეთებს სტერილიზაციას და ის როგორი მომსახურება აქვს, ეს უკვე ინდივიდუალურია. გასაგებია. რა სიმპტომებს უნდა მიაქციოს ყურადღება ადამიანმა, ვთქვათ, შიცის ან ჰეპატიტის შემთხვევაში, რაზე გაამახვილოს ყურადღება და დაუყოვნებლივ რატო როდის მიმართოს სკრინინგის ცენტრს? ჰეპატიტის შემთხვევაში გვაქვს მაღალი ტემპერატურები, გვაქვს მუცლის არეში ტკივილი, გვაქვს კანზე ლაქები, გვაქვს უძილობა, ოფლიანობა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მიმართოთ აუცილებლად
შესაბამისად ექიმს და შემდეგ შესაბამისად სკრინინგს ჩავიტარებთ. და სიცის შემთხვევაში ანალოგიურად მაღალი ტემპერატურები იქ სიცის შემთხვევაში ხდება ადამიანის სისუსტით ხდება უფრო ოფლიანობა, რა თქმა უნდა, იმუნიტეტი დაქვეითებულია, ძალიან ადვილად იარება ნებისმიერი ინფექციური დაავადება, უკვე ძალიან რთულად გადააქვს ივე გრიპის და ასე შემდეგ. კვლევების ჩატარება თქვენ აღნიშნეთ უფასო არის და შესაძლებელი არის ჩვენ ქალაქშიც, თუ შეიძლება რომ გაუმეორებთ ჩვენს მენელებს, ვის მიაკითხონ დაეჭვების შემთხვევაში და რა კვლევა ჩაიტარონ კონკრეტულად? ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ როგორც დაავადებათა კონტროლის ლაბორატორიას, რომელიც მდებარეობს ახალქალაქის გზატკეცილზე, ასევე ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ იუსტიციის სახლში განთავსებულ ეგრესირებულ კაბინეტს, სადაც ტარდება უფასოდ სკრინინგი. მიმართა ყველა მოქალაქეს, არა მარტო დაავადების შემთხვევაში, არამედ ყველამ გამოვიკლიოთ თავი, რადგანაც ეს არის ძალიან ძვირადღირებული პროგრამა, გამოვიკლიოთ ჩვენი ჯანმრთელობა, მივაქციოთ მას ყურადღება, თუ რაიმე პრობლემა გვაქვს. შემდეგ სახელმწიფო აფინანსებს მთლიანად, ერთხელ კიდევ გამეორებ, მის მკურნალობას თავის მედიკამენტებით, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია, ევროპაში დაახლოებით 20-30,000 ევრო ზრდება ეს მკურნალობა. ჩვენთან არ მწუწი არის მკურნალობა უფასოდ. ყველა სხვა მიმართოთ აღნიშნულ ცენტრებს და მივაქციოთ საკუთარ ყურადღებას და ჯანმრთელობას ყურადღება. და ანუ შესაძლებელია რომ ჰეპატიტით ადამიანი სრულიად გამოჯანმრთელდეს, თუ კი ამ კურს ჩაიტარებს? ხდება 99%-ში სრული განკურნება. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ უსმენდით რადიო სამხრეთის კარიბჭეს. დღეს ვსაუბრობდით სისხლით გადამდებ დაავადებებზე, რომლებიც შეიძლება სალონებში სხვადასხვა манипуляციის დროს დაგვემართოს. გისურვებთ ჯანმრთელობას. შეგახსენებთ, რომ დაგიბრუნდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.